გამარჯობა, მე ვარ გიორგი, მინდა მოგიყვეთ ძველი ანეკდოტი. +18 არის და თუ ვინმეს არ გაინტერესებთ, შეგიძლიათ ასქროლოთ. ანუ რა ხდება ახლა? ერთი ახალგაზრდა კაცი არის, ცოლის მოყვანა უნდა და ძალიან პრეტენზიული არის ქალებში ხო და უნდა ისეთი ქალი მეიყვანოს, ვისაც არ ქონია ურთიერთობა კაცებთან და საერთოდ თვალით თუ არ დაუნახია კაცის საოხრე რა არის საერთოდ. ხო და წავა ახლა ასარჩევად ახლა და მიადგება ერთს ახლა ნახავს და დაანახებს ახლა და ეკითხება ეს რა არისო ხო და ისე ეუბნება რაც არის ახლა კაცის საოხრეს სახელი არაო შენ არ გაუმადგებიო. წავა ახლა სხვას დაეძებს, იქ მეორეს ნახავს, მესამეს და რა ვიცი, ბევრი ნახა და არც ერთი არ გამოადგა მოკლედ და ერთი შვიდი ადამიანი და მერე ერთს მართლა მიაგნებს ერთი ქალი არის, გოგო არის, ეკითხება დაანახებს თან ახლა. რა არის ესეო? რა არის და კუტუ არის. ო, შენ კაი გოგო ჩანხარო. ხო და მეეწონება ახლა ალბათ ისიო არ დაგინახია ბუშის კუტუის გარდა არაფერიო ხო და მეიყვანს ცოლად ახლა ქორწილს გედიხდის და არის ახლა პირველი ღამე ხო და ახლა მიადგება ახლა ეს კაცი ახლა ამ გოგოს და რო უნდა არ გადავარდება თავი ჩიგნით. ფეხებამდე გადავარდება და როგორც რიკოთის გვირაფი ისე იყო. ამოვა ახლა იქიდან ამოძვრება. რა არის ესე რატომ მომატყუეო შენეო? არაფერი არ მომიტყუებიო, რაც მე ის მაქვს ნანახიო კაცებისიო. იმათთან შედარებით შენი კუტუ არის. არაფერი არ მომიტყუებიო.